დასაქმების თემა ყოველთვის აქტუალურია. არა მხოლოდ სამსახურის მაძიებლებისათვის, არამედ დამსაქმებლებისთვისაც სწორად შერჩეული საკომუნიკაციო ფორმა და პლატფორმა კი საქმის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და დაინტერესებული საქმიანი მაყურებლებისათვის საინტერესო ამბები ასე დროს არასდროს გვეპარება. დღეს HiringG-ზე მოგიყვებით პლატფორმაზე, რომელიც ვაკანსიის გამოცხადებიდან აპლიკანტის დასაქმებამდე ამ მთელ პროცესს ავტომატიზებულს ხდის. მოიცავს ვაკანსიების გამოქვეყნებას, აპლიკანტების გადარჩევას, ონლაინ გასაუბრებას და დამსაქმებლებისათვის ანალიტიკური სერვისების შეთავაზებას. უფრო მეც და უფრო დეტალურად მოგიყვებიან სტუმრები, რომლებიც Zoom-ით არა და ნამდვილად სტუდიაში შემოგვიერთდნენ. გიორგი გვასალია, HiringG-ის თანადამფუძნებელი და დირექტორი და ნარიმანიძე, HiringG-ის თანადამფუძნებელი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გიორგი, დავიწყებ თქვენგან. საიდან გაჩნდა იდეა და არსებული პლატფორმების მიღმა რაზე ვსაუბრობთ ახლა, იმიტომ რომ დასაქმების ონლაინ პლატფორმა ბევრი არსებობს და არც ინოვაციური არ არის. რას წარმოადგენს HiringG? კი ბატონო, ზუსტად იდეა გაჩნდა იქიდან, რომ ბევრი არსებობს, მაგრამ არ არსებობდა ისეთი, რომ ეს სისტემები რეალურად ავტომატიზირებული ყოფილიყო და სრული მომსახურება მიეწოდებინა როგორც კომპანიებისთვის, ასევე პოტენციურად დასაქმებელი კადრებისთვის, რომ არ ყოფილიყო ერთი მხრივ კომპანიებისთვის ვაკანსიის გამოცხადება გარკვეულ რუტინასთან დაკავშირებული, რომ გადავრიცხეთ თანხა ბანკიდან ამონაწერი გამომიგზავნოთ და ასე შემდეგ, ანუ ავტორიზაციები, პეიმენტის მეთოდები ეს ყველაფერი გავაელექტრონულეთ, ხოლო მეორე მხრივ იმ ადამიანებისთვის, ვისაც ვაკანსიაზე უნდათ განაცხადი გააკეთონ, ასე ვთქვათ, ყოფილიყო უფრო მოქნილი და მარტივი. პირობითად დღეს დასაქმების პორტალზე რო შევდივარ, ჩვენ გვიპრიორიტეტდება მიუხედავად იმისა, რომ საერთოდ არ არის ჩვენი ინტერესი იურიდიული მიმართულება, პირობითად ვართ პროგრამისტი და იურიდიული მიმართულების ვაკანსიები არ გვაინტერესებს, რადგან ფული არის გადახდილი ამაში, პრიორიტეტდება ეს. ჩვენთან ეს ასე არ ხდება, რეალურად ჩვენი ინტერესების მიხედვით, თუ რას ვეძებთ, თუ რა კატეგორიები გვაქვს გამოწერილი, ამის მიხედვით პრიორიტეტდება გარკვეული ვაკანსიები. ანუ მოდი ავწეროთ დღევანდელი ვითარება. მე თუ ვარ დაინტერესებული ახალი თანამშრომლის საპოვნელად, ტრადიციულად ვწერ მოთხოვნებს, შესაბამის საჭიროებებს, რაც ამ ახალ კადრს უნდა ახასიათებდეს, ვწერ პოტენციურ ანაზღაურებას, სამუშაო გრაფიკს, საჭირო განათლებას და ასე შემდეგ. ამას ვაგზავნი რომელიმე პლატფორმის, ვთქვათ, HR სამსახურთან თუ სხვა მენეჯერთან, რომელიც განათავსებს თავის ვებგვერდზე, შემდეგ ვიღებ უკვე შესაბამის გამოხმაურებას აპლიკანტებისგან. თქვენ შემთხვევაში არ მჭირდება, რომ დამატებით ეს განცხადება მოვამზადო და სადმე გადავაგზავნო თქვენი პლატფორმის გამოყენების შემთხვევაში, მე თავად შემიძლია ეს განცხადება განათავსო? კი ბატონო, ფიზიკურ და იურიდიულ პირებს ზუსტად მარტივად შეუძლიათ რეგისტრაცია გაიარონ, იურიდიული პირების შემთხვევაში განათავსონ ეს ვაკანსია არ დაჭირდებათ, იქვე შაბლონიც არის მოცემული, ესეც ერთგვარი პრობლემა იყო, რომ არ იცოდნენ სწორად როგორ დაეწერათ ხოლმე ვაკანსიის ჩარჩო ჩვენ მივეცით, გამზადებული რომ რას უნდა მოითხოვდნენ, რა დახვდებათ მათ და რა კრიტერიუმები არის საჭირო რომ მიუთითონ და ასე მარტივად განათავსებენ ეს სახელფასო რეინჯი, ასე ვთქვათ, არის აუცილებელი ველი, რადგან ყოველთვის პრობლემა იყო, რომ არ მივდივართ და არ ვიცით რა ხელფასზე მივდივართ პირობითად გასაუბრებაზე და მე გაღიზიანება მოყვება, რომ თუ ვთქვათ ამ ხელფასზე იყო გამოცხადებული, საერთოდ არ მოვიდოდი, ეს აუცილებელი გავხადეთ და ამიტომ გარკვეული რეინჯის მითითება კომპანიებს ვალდებულებად აქვთ, ან მოლაპარაკების საფუძველზე შეუძლიათ მათ ესე განსაზღვრონ და გარდა მაგისა ყველაზე საინტერესო და მომხიბლელი რაც არის სკრინინგის პროცესი. ხო, აი ამას როგორ ზუსტად ეს იყო ჩემი შემდეგი კითხვა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს კომუნიკაცია, რომელიც განცხადების განთავსებას გულისხმობს, არის, თქვათ, ის მომენტი, როდესაც ამ ვებგვერდის მენეჯმენტი ტყუილ განცხადებს, მოკლედ, ანუ ვისაც რამდენიმე, თქვათ, ერთეული ან ათეული ლარი აქვს, იმიტომ რომ განცხადება განათავსოს და უბრალოდ არ მიიყვანოს ადამიანები გაურკვეველ სამსახურში, ამ ფუნქციას დასრულება. თქვენ შემთხვევაში არარსებული კომპანიის წარმომადგენლობა რო დარეგისტრირდეს, როგორც კომპანიის წარმომადგენლობა და განათავსოს ვაკანსია. აი ამ ყველაფრის მონიტორინგს როგორ ახერხებთ? კი ბატონო, ფეიქ განცხადებების შემთხვევას ჯერჯერობით, ასე ვთქვათ,
ხელით ვაკონტროლებთ, გამომდინარე იქიდან, რომ საჯარო რეესტრთან ვაპირებთ, შემდეგ ნაბიჯებში ინტეგრაციას და უკვე სარეგისტრაციო კოდის საფუძველზე და მითითებული ტელეფონის საფუძველზე მოხდება ვერიფიკაცია და ამის ეს პრობლემა მოგვარდება, თუმცა ამ ეტაპზე ნახავთ შინაარსს ვამოწმებთ რეალურად ინფორმაცია რაც შეიყვანა მისამართი ტელეფონი ანუ ავტომატურად არ გამოვიყენებთ არ პაბლიშდება სანამ თქვენგან არ მიიღებს ეგრეთ წოდებულ დასტურს იმისათვის რომ ეს განცხადება გამოდის. კარგით, ვანოსთან გადავალ შემდეგი კითხვით. ეხლა დავსვამ კითხვებს უკვე სამსახურის მაძიებლებისათვის. რა უპირატესობა აქ წეგან აღნიშნა გიორგიმ რომ ანუ ერთგვარი ინტელექტი ახარისხებს ამ ინფორმაციას მათთვის ვისაც კონკრეტული საჭიროებები უდგას, მაგრამ ესეც არ არის თითქოს უცხო მომხმარებლებისთვის, იმიტომ რომ მე შემიძლია სხვადასხვა პლატფორმიდან გამოვიწერო ჩემთვის საინტერესო დირექტორიები, ანუ ვაკანსიები სხვადასხვა პროფესიების მიხედვით. აი ამ შემთხვევაში რა არის უპირატესობა და რატომ იქნება საინტერესო სამსახურის მაძიებლებისათვის hearing-ის გამოყენება? კი ბატონო, მოგახსენებთ, პირველ რიგში ან როდესაც მომხმარებელი გარკვეულ ვაკანსიებს ეძებს hiring-ზე, სისტემა ამას იმახსოვრებს, როგორც ეს ხდება მაგალითად Google-ში, Amazon-ში და ასე შემდეგ და Facebook-შიც და შემდეგ უკვე იმ კატეგორიების ვაკანსიებს თავაზობს მომხმარებელს, რა კატეგორიებსაც ის ეძებდა. ასევე გვაქვს ვაკანსიების გამოწერის საშუალებაც, სადაც მომხმარებელს შეუძლია კონკრეტული კატეგორიები ან ვაკანსიები გამოიწეროს და თუ მაგალითად სიტყვაზე პროგრამისტის ვაკანსია დღესდღეობით არ არის hiring-ზე და ხვალ დაიდება, ხვალ მას ავტომატურად ელფოსტაზე მიუვა შეტყობინება. გარდა ამისა, რაც ძალიან მოსახერხებელი და მნიშვნელოვანია სამსახურის მაძიებლებისათვის, ალბათ აი ხშირად გსმენიათ, რომ უარი მითხრეს, მაგრამ ეს გავიგე მხოლოდ მას შემდეგ, რაც ან არ დამიკავშირდნენ რამდენიმე თვის შემდეგ, ან გავიგე სხვა იყვანეს ამ ადგილას. Hiring-ის შემთხვევაში სკრინინგის პროცესში ჩავდეთ შეტყობინების ავტომატური გაგზავნის სისტემა, როგორც სამსახურის მაძიებელთან, ისე დამსაქმებელთან. ამ შემთხვევაში თუ მაგალითად სამსახურის მაძიებელი განაცხადს გააკეთებს, მას შეტყობინება მისდის ელფოსტაზეც და SMS-ის სახითაც, როდესაც გასაუბრებაზე დაიბარებენ, ამის შესახებაც შეტყობინება მიდის და თუ უარი უთხრა დამსაქმებელმა თუ გადაწყვიტა რომ ეს კანდიდატი არ აინტერესებს, ამის შესახებაც ავტომატურად მისდის უკვე შეტყობინება. დამსაქმებელსაც დრო ეზოგება, მის HR განყოფილებასაც ხშირად უბრალოდ დროის სიმცირის გამო არის ხოლმე გამოწვეული, რომ ყველა პასუხი ვერ ბრუნდება და შესაბამისად ვერ ხერხდება ეს კომუნიკაცია. კიდევ ერთ რაც საინტერესო არის, რამდენად არის შესაძლებელი ან რამდენად უზრუნველყოფს hiring-ი, რომ განცხადების განთავსების მიღმა სამსახურის მაძიებლებმაც ამავე პლატფორმით გააგზავნონ შესაბამისი რეზიუმე იქნება, თქვათ სამოტივაციო წერილი თუ სხვა სტანდარტული და არასტანდარტული მოთხოვნების საპასუხო ინფორმაცია საკუთარი კანდიდატურის შესახებ. კი ბატონო, დიახ, ასეთი ფუნქცია შესაძლებლობა hiring-ის გააჩნია სამსახურის მაძიებლებისათვის, გვაქვს ეგრეთ წოდებული CV-ს ბანკი, სადაც დაყონების მიერ დარეგისტრირებულ ფიზიკურ პირს შეუძლია განათავსოს თავისი CV, შეუძლია ატვირთოს დამატებითი დოკუმენტები, როგორიც არის სერტიფიკატები, სამოტივაციო წერილი და ასე შემდეგ, ხოლო დამსაქმებლებს გარკვეულ პაკეტებში შესაძლებლობა აქვთ ამ CV-ს ბანკში პირადი ინფორმაციის დაცვით, რა თქმა უნდა, საწყის ეტაპზე, როდესაც CV-ს ბანკს ათვალიერებს დამსაქმებელი პირადი ინფორმაცია, როგორც არის სახელი, გვარი და საკონტაქტო ინფორმაცია არის დაფარული, თუმცა პლატფორმის საშუალებით დამსაქმებელს შეუძლია წვდომა მოითხოვოს ამ პირად ინფორმაციაზე და თუ ფიზიკური პირი დაეთანხმება ამ წვდომის მოთხოვნას, უკვე შემდეგ დამსაქმებელი შეძლებს, რომ პლატფორმიდანვე დაიბაროს გასაუბრებაზე. ანუ რეალურად ბაზარზე დასაქმებით დაინტერესებული კადრების თქვათ ჩამონათვალში თუ აღმოაჩენ შესაბამის განათლების, გამოცდილების და პროფესიის ადამიანს შესაძლებელი არის, რომ იქეთ მოძებნო შენთვის სასურველი კადრი. დიახ და შესაძლებელია რომ ვაკანსია საერთოდ ასე ვთქვათ საჯაროდ არც გამოაცხადოთ და პირდაპირ CV-ს ბანკიდან შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი კანდიდატი. ეს ყველაფერი დისტანციურ სამუშაო რეჟიმში რომ ადვილად შესაძლებელი არის, გასაგები არის, იმიტომ რომ თქვენ ყველაფერი თავად დისტანციაზე გაქვთ გათვლილი, მაგრამ პროგრამული უზრუნველყოფა და სხვა დანარჩენი დეტალებიც მინდა მოვიკითხო და თქვენი საინვესტიციო ამ შემთხვევაში პერიოდიდან დღემდე რა ეტაპები გაიარეთ და ამ ნაწილში დავიწყო ბანოსთან საუბარს. ვინ შექმნა ეს ყველაფერი და თქვენ რა პროფესიის ადამიანები ხართ, როგორ გააერთიანეთ ეს ყველაფერი ერთმანეთში? კი ბატონო, თანადამფუძნებლები ვართ სამი ადამიანი, გიორგი, მე და თიკა პაპაშვილი. გიორგი
ბიზნესში და IT-ში და უსაფრთხოებაში მუშაობს 10 წელზე მეტია, მეც IT-სა და ბიზნეს დეველოპმენტში, თიკა არის პროექტების მენეჯერი და ანალიტიკოსი. გუნდში აგრეთვე ყავს დეველოპერები, რომლებიც პროექტის დასაწყისიდან ჩვენთან ერთად იყვნენ. რეალურად თითქმის 1 წელიწადია იდეის გაჩენიდან უკვე პროექტზე მუშაობთ, კონსულტაციები გავიარეთ HR პროფესიონალებთან, მათი ფიდბექი გათვალისწინებული არის საიტის დღევანდელ ფუნქციონალში და მუდმივად გვაქვს ხოლმე კონტაქტი მათთან და ვითვალისწინებთ ამ უკავშირს. და საიტის დეველოპმენტზე მუშაობა დღესაც მიმდინარეობს, დღესაც ხვეწთ გარკვეულ რეალურად თქვენ არ დაგიქირავებიათ დეველოპერი იმისათვის, რომ თქვენი იდეის ხორჩესხმა ყოფილიყო, თქვენ მუშაობთ ამ პროცესზე მუდმივ რეჟიმში. ჩვენ თვითონაც მუშაობთ და დამატებით ყავს დეველოპერების გუნდიც კი. კარგით, მადლობა. ისევ გიორგისკენ გადავინეცლო კითხვით. აი, რა სჭირდება თქვენს პროექტს შემდეგ ეტაპზე გადასასვლელად? იქნება ის თქვათ იგივე აპლიკაციის რეჟიმი, იუსტიციის თქვათ თან გაერთიანება მონაცემების უფრო მეტი დაცულობისათვის თუ უფრო მეტ ინფორმაციის ზრდომისათვის რა იქნება შემდეგი ეტაპი და რამდენად აქტიურია მომხმარებელი, რამდენად საინტერესო აღმოჩნდა მათთვის ეს შეთავაზება? კი ბატონო, დავიწყებ რა სჭირდება პლატფორმას სჭირდება მუდმივი მონიტორინგი, მუდმივი განახლება, მუდმივი ასე ვთქვათ, საინტერესო ფიჩერების ეგრეთ წოდებული შეთავაზება მომხმარებლებამდე, ასევე ტექნიკურ ნაწილში, რასაც ჩვენ ფიქრობთ, რომ მომავალში გავაკეთებთ, ეს არის ბლოკჩეინთან ინტეგრაცია, რათა ეს ინფორმაცია, რაც აქ განთავსდება, თუნდაც ის ვაკანსიები, თუნდაც ის პერსონალური მონაცემები, რაც აიტვირთება, უტყუარობის თვალსაზრისით გადამოწმებადი იყოს ბლოკჩეინზე, ეს არის ყველაზე დიდი სამომავლო გეგმა, რასაც ჩვენ ვაპირებთ, რომ საერთაშორისო ბაზარზე გარკვეულწილად დავემკვიდროთ ადგილი, ასევე ვერიფიკაციის მეთოდები, კომპანიის ავთენტურობის გადამოწმება საჯარო რეესტრში, სხვადასხვა უსაფრთხოების სისტემების გაუმჯობესება, დღესდღეობით განთავსებულია Microsoft Azure-ზე და GDPR-ის compliance-ი გვაქვს მთლიანად, რომელიც ასევე არსებულ პლატფორმებს საქართველოში არ აქვს და თავს არიდებენ დიდი კომპანიები, ორგანიზაციები, როგორებიც არის ბანკები, მაგალითად განათავსონ, რადგან მანდ შემოსული იმ პერსონალური მონაცემები შეიძლება ისე არ იყოს კანონთან შესაბამისობაში დამუშავებული, როგორც ეს საერთაშორისო რეგულაციებს ჭირდება, ამ ნაწილის განვითარებას და გაუმჯობესებას ვაპირებთ. სტატისტიკის ნაწილში მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მოთხოვნადი ჩვენი პლატფორმის, რასაც ვაიდენტიფიცირებთ, გახდა CV-ს ბანკი. დღევანდელი მდგომარეობით ახლობით 500-მდე CV არის უკვე სისტემაში განთავსებული, ანუ დაინტერესებული კომპანიების რაოდენობა რამდენია? კომპანიების რაოდენობა ბოლო მონაცემებით 100-მდე კომპანია არის დარეგისტრირებული, თუმცა ყველას არ აქვს, ანუ babysitting-ს, რასაც ვეძახით, რომ შეჩვევის ეტაპზე არიან ამ ფიჩერებს, ეცნობიან ბევრმა და პატარ-პატარა დამალული ფიჩერების შესახებაც კი არის ის, თუნდაც ის გასაუბრების კალენდრი შექმნა, რომ საერთოდ აქ ჭირდება სხვა კალენდარი ქონდეს, ასეთ დეტალებია, რომელზეც ჩვენ ყოველდღურად მუშაობთ, რომ სოციალური მედიის კამპანიები გვაქვს, რომ მივაწოდოთ, რომ გვაქვს ესეთი კარგი რაღაცეები და გამოიყენონ. მეტი HR-ის ინფორმირება, მოკლედ საჭირო ის, რომ მოგეყოლოთ და დარძნებული, რომ HR გუნდიც კმაყოფილი იქნება იმ სიახლეებით, რომელსაც hiring-ი შესთავაზებთ. ძალიან დიდი მადლობა და წარმატება მინდა გისურვოთ. ყველა ახალ ეტაპთან დაკავშირებით ყოველთვის დიდი სიამოვნებით გავახრებთ ინფორმაციას საქმიანი მაყურებლისათვის. გიორგი გვასალია, hiring-ის თანადამფუძნებელი და დირექტორი და ვანო ნარიმანიძე, hiring-ის კიდევ ერთ თანადამფუძნებელი იყვნენ ჩვენი სტუმრები, წარმატებას უსურვებთ კომპანიას.